თქვენს წინაშეა ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ერთ-ერთი პროექტი საჯარო ინფორმაციის მონაცემთა ბაზა. ვებგვერდის მისამართია OpenDate.g. ვებგვერდზე თქვენ შეძლებთ იხილოთ სხვადასხვა ინფორმაციები საჯარო დაწესებულებების შესახებ. ვებგვერდი თავისუფლად იყოფა კატეგორიებად. ეს არის მთავარი გვერდი, ჩვენ შესახებ, სიახლეები, კვლევები, საკანონმდებლო ბაზა, მედია, სასარგებლო ინფორმაცია და კონტაქტი. ზოგიერთი მათგანი იყოფა შიდა კატეგორიებად, მაგალითად ჩვენ შესახებ. შიდა კატეგორიები გვაქვს: პროექტის შესახებ, პარტნიორები და დონორები. კვლევებში გვაქვს ამჯერად ერთი შიდა კატეგორია, ეს არის პროექტის სტატისტიკა. საკანონმდებლო ბაზა. საქართველოს სამართლებრივი აქტები, საქართველოს სასამართლო პრაქტიკა, საერთაშორისო სამართლებრივი აქტები და საერთაშორისო სასამართლო პრაქტიკა. მედია. მედია კლუბი, მედია ჩვენ შესახებ, ჟურნალისტური გამოძიებები. სასარგებლო ინფორმაცია. კითხვა-პასუხი და როგორ გამოვითხოვოთ საჯარო ინფორმაცია. გვერდზე ჩვენ ინფორმაციის ძიება შეგვიძლია დავყოთ ორ ნაწილად. ეს არის საერთო ძიება და საჯარო დაწესებულებების მიერ გამოგზავნილი ინფორმაციების ძიება. რაც შეეხება მთავარს, საჯარო დაწესებულებების მიერ გამოგზავნილი ინფორმაციების ძიებას. თქვენ ინფორმაციებს შეგიძლიათ მოიძიოთ სამნაირად. ეს არის ბლოკების მიხედვით ძიება, მეორე არის თემების მიხედვით ძიება და ასევე ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ კატეგორია ყველა დოკუმენტიდან. განვიხილოთ პირველი ძიება, ეს არის ბლოკების მიხედვით ძიება, როგორც ხედავთ ჩვენ გვაქვს მარცხენა და მარჯვენა ბლოკი. მარცხენა ბლოკში ჩვენ გვაქვს საჯარო დაწესებულებები, ხოლო მარჯვენა ბლოკში თემები. მაგალითად ჩვენ გვაინტერესებს იუსტიციის სამინისტროს ბიუჯეტი. მარცხენა ბლოკში ჩვენ ვირჩევთ იუსტიციის სამინისტროს, ხოლო მარჯვენა ბლოკში ბიუჯეტს. როგორც ხედავთ, გამოიტანა ინფორმაცია 2010 წლის მონაცემების და 2009 წლის მონაცემების. ჩვენ ამჯერად გვაინტერესებს სიტყვაზე 2010 წლის მონაცემები. ვაჭერთ შემდეგ მულს. იუსტიციის სამინისტრო ბიუჯეტი და ბიუჯეტში შეტანილი ცვლილებები. ისე ვაჭერთ და როგორც ხედავთ, გამოიტანა საჯარო ინფორმაცია. აქ ჩვენ გვაქვს მოკლე ანოტაცია, ასევე გვაქვს წერილის გაგზავნის თარიღი, მიღების თარიღი, იყო თუ არა ვადის დაცვა და რა თქმა უნდა PDF ფაილი. როგორც ხედავთ, PDF ფაილში თავმოყრილია მთლიანი ბიუჯეტი იუსტიციის სამინისტროს შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ეს ფაილი შევინახოთ კომპიუტერში. ამისთვის საჭიროა დავაჭიროთ აი ამ ღილაკს. Click to save this file to your computer or another location. და შევინახოთ. ანალოგიურად თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია სხვა საჯარო დაწესებულებების მიხედვით. თქვენ გნებავთ არჩეული საჯარო დაწესებულების მიხედვით სხვა ინფორმაცია. თქვენ შეგიძლიათ ეს მარტივად გააკეთოთ. უბრალოდ გადახვიდეთ რამდენიმე ბიჯით უკან და ნახოთ შესაბამისი ინფორმაცია. თუ სიტყვაზე ჩვენ გვაინტერესებს იუსტიციის სამინისტროს ბიუჯეტის არა 2010, არამედ 2009 წლის მონაცემები, ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ პირდაპირ ბიუჯეტში და გამოტანილ ფანჯარაში ავირჩიოთ 2009 წლის მონაცემები. შევდივართ შიგნით და ვნახულობთ შესაბამის ინფორმაციას. ახლა განვიხილოთ მეორე ძიება, რომელიც არის თემების მიხედვით ძიება. ამისთვის გადავიდეთ მთავარ გვერდზე და შევხედოთ ეკრანს. როგორც ჩანს, აქ არის თემები გამოტანილი, ეს არის ბიუჯეტი, სახელმწიფო ფონდები და პრემიები, მივლინებები, სარეზერვო ფონდები და სხვა. სიტყვაზე ჩვენ გვაინტერესებს ისევ იუსტიციის სამინისტროს ბიუჯეტი. ამისთვის ვაჭერთ ბიუჯეტს.
გამოტანილ ფანჯარაში უნდა მოვძებნოთ იუსტიციის სამინისტრო, მოვძებნით. და ეკრანზე გამოვიდა ზუსტად ის ინფორმაცია, რომელიც მოვძებნეთ უკვე ბლოკების მიხედვით. ისევ ეს არის 2010 წლის მონაცემი და 2009 წლის მონაცემი. ჩვენ დავგვშა ასევე ერთი ძიება, საკმაოდ საინტერესო, რომელიც არის კატეგორია ყველა დოკუმენტში. ავირჩიოთ ეს კატეგორია. როგორც ხედავთ, აქ გამოიტანა უკვე მთელი ატვირთული ინფორმაცია ვებგვერდზე. ეს მოიცავს ყველა სამინისტროს, ყველა საჯარო დაწესებულებას, ყველა თემატიკის მიხედვით. ჩვენ ეს ინფორმაცია შეგვიძლია გავფილტროთ, მაგალითად, საჯარო დაწესებულებების მიხედვით. ავირჩიოთ მაგალითად ფინანსთა სამინისტრო. როგორც ხედავთ, ეკრანზე გამოვიდა უკვე ფინანსთა სამინისტროს შესახებ ინფორმაციები. ეს არის ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტი, ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ქონება და სხვა. როგორც საჯარო დაწესებულების მიხედვით, ჩვენ ასევე შეგვიძლია გავფილტროთ ინფორმაცია თემის მიხედვით. მაგალითად, ჩვენ გვაინტერესებს ყველა საჯარო დაწესებულების ბიუჯეტი. ამისთვის ჩვენ მეორე ფილტრში ვირჩევთ ბიუჯეტს. ეკრანზე გამოვიდა პრეზიდენტი და პრეზიდენტის ადმინისტრაცია ბიუჯეტი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ბიუჯეტი. ასევე იუსტიციის სამინისტროს ბიუჯეტი, ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტი და ყველა საჯარო დაწესებულების ბიუჯეტი. ასევე თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ნებისმიერი თემატიკა აქედან. ზოგადად ჩვენ გვაქვს რამდენიმე საინტერესო ფუნქცია. ეს არის მაგალითად ბოლო სიახლეები, ბოლო დამატებული ფაილები, ბოლო დამატებული სხვადასხვა ფაილები, ასევე გამოკითხვა Facebook-ის ბოლო სიახლეები და ასევე გამოქვეყნება. ეს გამოქვეყნება ეხება თუ თქვენ მოგეპოვებათ საჯარო დაწესებულებებიდან რომელიმე ოფიციალური ინფორმაცია. მასზე დაჭერით თქვენ შეძლებთ ჩვენ გამოგვიგზავნოთ Word-ის, Excel-ის, PDF ან კიდეც სურათის სახით ინფორმაცია. საერთო ძიება, რომელიც მდებარეობს საიტის ზედა მარჯვენა კუთხეში და მისი გამოყენება შეგვიძლია შემდეგნაირად. თეთრ ველში ჩვენ ვწერთ საკონდო სიტყვას, მაგალითად იუსტიციის სამინისტრო. ვაჭერთ ძიებას. როგორც ხედავთ, გამოიტანა საკმაოდ ბევრი ინფორმაცია, სადაც ნახსენებია იუსტიციის სამინისტრო. ავიჩევთ ერთ-ერთი მათგანი და ჩვენ შევძლებთ ინფორმაცია ვნახოთ იუსტიციის სამინისტროს შესახებ. თუ დააკვირდებით, ჩვენი გამოტანილი შედეგები არ დაიკარგა, რომელიც არის 210 რესურსი. და ასევე ჩვენ შეგვიძლია ერთი ინფორმაციის წაკითხვის შემდეგ გადავიდეთ მეორე ინფორმაციაზე. და წავიკითხოთ ეს. გვიდგონს ასევე კატეგორია სხვადასხვა, სადაც თავმოყრილია სხვადასხვა ინფორმაცია დაწესებულებების მიხედვით და თემების მიხედვით. როგორც კატეგორია ყველა დოკუმენტში, ასევე ჩვენ აქ შეგვიძლია გავფილტროთ ინფორმაცია.
გავფილტროთ მაგალითად დაწესებულების მიხედვით. ასევე თემის მიხედვით. IDFI-ის მიერ გამოთხოვნილი საჯარო ინფორმაცია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მივლინებები 2009-2010 წელი. როგორც ხედავთ, გარემო არის ანალოგიური, გვაქვს ისევ მოკლე ანოტაცია, წერილის გაგზავნის და მიღების თარიღი და ასევე მთავარი PDF ფაილი. Შეძლიათ გამოიყენოთ საიტის რუქა, სადაც თავმოყრილია საიტის კატეგორიები, ასევე გავვრცელოთ Twitter-ზე ან Facebook-ზე. აქ გვაქვს RSS არხი, რომელიც შეგიძლიათ გამოიწეროთ აქედან და გამოიყენოთ სიახლეების სანახავად. ვებგვერდის შესახებ ინფორმაცია ეს იყო, სამომავლოდ დაგეგმილია სხვადასხვა კატეგორიებისა და სიახლეების დამატება.